ძალიან მიჭირდა მამა ჩემთან კომუნიკაცია და ვალდებულების გამო თუ დაუგეკავდი. მამა ბოლო. ხო და ეხლა როგორ ეკავ, მართლა მაინტერესებს როგორ არის და აბა რა შვები. გულწრფელად გაინტერესებს როგორ. მართლა მაინტერესებს რა შვება და თვითონ პროცესში მივხვდი, რომ იმდენი ადამიანი შეეხო, მე უბრალოდ არ ვიზამდი მაგას მარტო რა, ხვდები თქმა მინდა. იმდენად მტკივნეული, ძალიან ბევრი ფარული წინააღმდეგობა იქ და ბევრი რწმენა წარმოდგენა წარსულიდან. რომ რავი, ხო მე და მამა ჩემს ვერ გვაქვს რაღაც, თლათ მეგობრული ურთიერთობა თუ რაღაცა. იმდენი ადამიანი შეეხო მის თემას. რომ უბრალოდ ვეღარ გავიქეცი რა, მეც მომიწია. სულ საინტერესო ფენომენი იყო, რომ მამის თემა აქ უფრო წამყვანი ამ ჯგუფში. იმიტომ რომ ბევრს გაუჭირდა მაგ თემაში, შესვლა ან შევიდა და გამოსვლა გაუჭირდა, ან ჩაბუქსავდა, ანუ რაღაცნაირად მამის თემა ამ ჯგუფს რაღაც დამახასიათებლად უფრო ღრმა ქონდა, ეგეთი განცდა. რეზონანსით შევკავშირდით. ო, გასოსო შევიკრიბეთ, თქვი აზზე არა ვარ, რატო შევიკრიბება, რომ ჭირდებით ერთმანეთს ცალსახაა, ხო? კი, ეგა მოვია ზუსტად. და ამ მამასთან გამჯობესებულმა ურთიერთობამ, სხვა ურთიერთობებზეც იმოქმედა, როგორც უნდაოდ. არ ვიცი, ნაკლოვანებით ურთიერთობ რა, როცა კონფლიქტი მაქვს თუნდაც ერთ ადამიანთან სამყაროში, ვინც ჩემთვის ძვირფასია და ჩემი რაღაც მნიშვნელოვანი ნაწილია, მასთან კონტაქტს ითხოვს. ძალიან ჯაჭვური პრინციპით პარტნიორზე ცელდება, მეგობრებზე, საკუთარ თავზე პირველ რიგში რა. ხვდები, კონფლიქტი მშობელთან არის შიგნით გახლეჩილობა ჩემთვის და ამ კუთხით ძალიან დიდი არ ვიცი ამას რა დავარქვა, ნაბიჯი გადაიდგა. ანუ მშობლებისკენ გადადგული ნაბიჯი, მათთან ინტეგრაციისკენ გადადგული ნაბიჯი აღმოჩნდა ჩემთვის საკუთარი თავისკენ გადადგმულ ნაბიჯად. ჩემთვის გავაკეთე საბოლოოდ ესე აღმოჩნდა. აქამდე მეგონა რომ მშობლისთვის უნდა მეკეთებია რამე, თუმცა ყველაფერი მე მსახურებოდა. კაცმანის პოდკასტს წარმოგიდგენთ GVG კრწანისი.